რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი, რომ კოალიცია ქართული ოცნების სახელით თბილისის მერობისთვის დავით ნარმანია იბრძოლებს. გადაწყვეტილება მართველი პოლიტიკური გაერთიანების პოლიტსაბჭოს ხდომაზე მიიღეს. დავით ნარმანია დაიბადა 1979 წლის 7 მარტს. ის არის ეკონომიკის დოქტორი, სტაჟირება გაიარა გერმანიის პოცდამის უნივერსიტეტში, მიღებული აქვს ჯორჯ შულცის სახელობის სტიპენდია და სხვა ჯილდოები. 2012 წლის 25 ოქტომბრიდან კი არის საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. მანამდე მუშაობდა სხვადასხვა ორგანიზაციაში, აგრეთვე სამინისტროებში, სხვადასხვა დროს იყო არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის, მათ შორის ამერიკის განვითარების ინსტიტუტის, მსოფლიო ბანკისა და სხვა ორგანიზაციების ექსპერტი. არის 24 სამეცნიერო და პოპულარული ნაშრომის ავტორი. არის ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი. ფლობს ქართულ, რუსულ, ინგლისურ და გერმანულ ენებს. ამავე შეხვედრაზე კოალიციის ლიდერებმა იმსჯელეს თვითმმართველობის რეფორმაზეც, რომლის გარშემოც კამათი არ წყდება. რას ითვალისწინებს რეფორმა, რატომ არის მისი გატარება ასეთი აუცილებელი და რას შეცვლის ის რეგიონების რიგითი მცხოვრებლებისთვის? ამას თავად ინფრასტრუქტურის მინისტრი და ახლა უკვე თბილისის მერობის კანდიდატი დავით ნარმანია აგვიხსნის. მოგესალმებით ბატონო დავით, და პირველ რიგში რა თქმა უნდა გილოცავთ თბილისის მერობის კანდიდატად დასახელებას. მოგესალმებით ბატონო დავით. როგორ ფიქრობთ, რატომ შეაჩერა პოლიტსაბჭო მარჩევანი სწორედ თქვენზე? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა საქართველოს მოსახლეობას გიორგობა მიულოცო, თითოეულ თქვენთანგანს მოგილოცოთ ეს დღე. როგორც ჩანს, რამდენიმე ძირითადი მომენტი იყო, რატომაც გაკეთდა არჩევანი ჩემს კანდიდატურასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის ის საქმიანობა, რაც მე და ჩემმა გუნდმა ამ სამინისტროში გავწიეთ და ის რეფორმები, რაც ჩვენ დავიწყეთ. ანუ ეს უკავშირდება ერთის მხრივ იმ სამეურნეო და ძალიან აქტიურ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ჩვენ სამინისტროში. მეორე, ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რომელიც ჩვენი სამინისტროს ფარგლებში მომზადდა ძირითადად და ასე ვთქვათ, დავიწყეთ ამ რეფორმის განხორციელებასთან დაკავშირებული სამუშაოები. ასევე ალბათ ეს დაკავშირებულია ჩემს პიროვნებასთან და ასე ვთქვათ იმ წესრიგთან, რაც მე ყოველთვის მიყვარს. იმდენად რამდენადაც დედაქალაქში ძალიან ბევრი ისეთი საქმიანობა არის განსახორციელებელი და გასაკეთებელი, რაც ერთის მხრივ გამოცდილებას საჭიროებს, მეორეს მხრივ წესრიგს საჭიროებს და თქვენ თვითონ გაქვთ ეს გამოცდილება? მე ამ სამინისტროში ბოლო ერთი წლის განმავლობაში ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი პრობლემური თემა ჩავიბარე, მოვაწესრიგე იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც გვერდში მედგნენ და ძალიან ბევრი მიმართულებით სწორისვლა დავგეგმეთ და დავსახეთ. აქ საუბარია არამხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმირებაზე, არამედ ინფრასტრუქტურული პროექტების ინოვაციურ მართვასთან დაკავშირებულ საკითხებზე, პრიორიტეტების შერჩევის მეთოდოლოგიაზე. გარდა ამისა, თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრ რეგიონულ პროექტს მართავდით ჩვენ ამ სამინისტროს ფარგლებში, მე და ჩემი კოლეგები, ის ადამიანები, რომლებიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩემს გვერდით იდგნენ. ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ თბილისის ბიუჯეტის ძალიან დიდი ნაწილი და თბილისის მერის საქმიანობა დაკავშირებული არის რეალურად სამეურნეო საქმიანობასთან და არა პოლიტიკასთან. მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი მოწესრიგებული ფორმით, თავიდანვე დაგეგმილი ფორმით განხორციელდეს და გაკეთდეს, იმისათვის, რომ უფრო ხელშესახები შედეგი მივიღოთ და გაუმჯობესდეთ რეალური ყოფითი მდგომარეობა იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოს დედაქალაქში ცხოვრობენ. ბატონო დავით, როგორც რეგიონული განვითარების მინისტრი, თქვენ ამჟამად რეგიონებზე ხართ კონცენტრირებული და შესაბამისად ალბათ მათ პრობლემებს უკეთ იცნობთ. რა საკითხებს ხედავთ თქვენ დედაქალაქში, რომლებიც სასწრაფო გადაჭრას საჭიროებს? ჩემი, ასე ვთქვათ, რეგიონებთან დაკავშირებული საქმიანობა არ უკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ მინისტრობის ბოლო ერთ წელს. მე 15 წლის განმავლობაში მუშაობდი ადგილობრივ თვითმმართველობასთან დაკავშირებულ საკითხებზე, მათ შორის თბილისში. თავის დროზე, როცა 2005 წელს მომზადდა თბილისის განვითარების კონცეფცია არასამთავრობო ორგანიზაციათა ჯგუფის მიერ, მე მისი ერთ-ერთი თანაავტორი ვარ და ფინანსური და ეკონომიკური საკითხები შევისწავლე და დავამუშავე. მე ძალიან ბევრი მიმართულებით, იგივე სოციალური ჯანდაცვითი, საბავშვო ბაღებთან დაკავშირებული საკითხები მაქვს მონიტორინგი ჩატარებული და კარგად ვიცნობ დედაქალაქში ამ თვალსაზრისით არსებულ მდგომარეობას. ინფრასტრუქტურა, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩემს საქმიანობასთან ყველაზე ახლოს იყო
ვიცი ასე თქვათ ინფრასტრუქტურული პროექტების მართვა, მისი დაგეგმვა და ყველა სპეციფიკა, რაც ამას უკავშირდება და ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რაც ასევე თანაბრად ეხებათ როგორც რეგიონებს, ასევე დედაქალაქს, თუმცა დედაქალაქში განსხვავებული მოდელია შემოთავაზებული, რეგიონებში შედარებით უფრო განსხვავებული. თუ საქართველოს პარლამენტი წლის ბოლომდე, როგორც ეს დაგეგმილია, მიიღებს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექს, ასეთ შემთხვევაში თბილისში მართვასთან დაკავშირებული საკითხები ცოტა განსხვავებულად იქნება წარმოდგენილი და რეალურად, ასე ვთქვათ, თბილისშიც უფრო მოსახლეობასთან ახლოს ყოფი ადგილობრივი თვითმმართველობა უნდა მივიღოთ. ამ რეფორმაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ ბატონო დავითს, რომ ცოტა ხანში ადგილობრივი მოსახლეობა ესაუბროს ადგილობრივ, ასე ვთქვათ, მათ მიერ არჩეულ ხელისუფლებას, მიიტანონ მათთან ყოველდღიური სატკივარი, ყოველდღიური პრობლემები, რაც მათ აწუხებთ, და ხელისუფლება, რომელიც იქნება არჩევითი, იქნება ვალდებული მოუგვაროს და მოუწესრიგოს. ბატონო დავით, ამაზე ჩვენ რეფორმაზე რა თქმა უნდა უფრო დეტალურად გავაგრძელებთ საუბარს. მე მინდა მერობის თემა მოვწუროთ. თუ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მერობის კანდიდატი ისევ გიგი უგულავა იქნება, როგორ ფიქრობთ, რამდენად ძლიერი კონკურენტი იქნება ის თქვენთვის? არა აქვს მნიშვნელობა, ვის დაასახელებს ნაციონალური მოძრაობა თბილისის მერობის კანდიდატად. მე ვფიქრობ, რომ სერიოზული კონკურენტი აქ არ გამოჩნდება. მე ძალიან კარგად ვიცი ის ძირითადი მიდგომები, რა მიდგომებითაც მე ხალხს უნდა ვესაუბრო, განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც წლების განმავლობაში ზემოდან უყურებდნენ თბილისის მოსახლეობას. ეს არის მოსახლეობასთან რეალურად სიახლოვე, ეს არის უბან-უბან სიარული იმისათვის, რომ ამ ადამიანებთან ახლოს ვიყოთ. არა მხოლოდ მე, არამედ ის ადამიანები, რომლებიც იქნებიან 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგად დედაქალაქში არჩეულები. ამ ადამიანებთან ერთად საჭიროებს დავით ნარმანიას და როგორც უბრალოდ ქართული ოცნების წარმომადგენელს. თუ მე საუბრობდი და კითხვა ვეღარ მოვისმინე, ამიტომ დავასრულებ ასე თუ შეიძლება. რეალურად ადამიანების საჭიროებები არის ძალიან ბევრი და საბიუჯეტო რესურსები, რომლითაც ეს პრობლემები და საჭიროებები უნდა მოგვარდეს, ყოველთვის შეზღუდული. ამიტომ მე ამ სამინისტროში დავგეგმე და დედაქალაქის მერიაშიც გავაკეთებ პრიორიტეტების შერჩევის მეთოდოლოგიას, რომლის მიხედვითაც ყველაზე მწვავე პრობლემებს მოვაგვარებ პირველი წლის განმავლობაში, შედარებით უფრო ნაკლები სიმწვავის პრობლემებს მეორე წელს გადავიტანთ და ასე შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთებთ და მოვაწესრიგებთ იმ ყველაფერს, რაც მოსაწესრიგებელია და გასაკეთებელია. ჩემს მიერ, როცა ბოლო დღეების განმავლობაში მიწევდა ფიქრი უფრო ინტენსიურად ამ საკითხებთან დაკავშირებით, ყველა ძირითადი პრობლემა, ასე ვთქვათ, იქნა კიდევ ერთხელ ჩამოწერილი და 41 ძირითად პუნქტად გაერთიანებული. მე ვხედავ დედაქალაქში ყველაზე მწვავე 41 პრობლემას და შესაბამისად დასახული მაქვს ამ 41 პრობლემის ადეკვატურად მოგვარებისთვის 41 ამოცანა. ამ პრობლემაზე რომ ვისაუბრებთ, დაწუნებული ვარ, რომ მივახწევთ იმ ადამიანებთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით, რომლებზეც, ასე ვთქვათ, არის დამყარებული რეალურად ხელისუფლება, რომლებზეც რეალურად არის დამყარებული დემოკრატია. ანუ ადამიანები ირჩევენ ადგილობრივ ხელისუფლებას პირველ რიგში და ადგილობრივი ხელისუფლება ვალდებულია და ამ შემთხვევაში მე როგორც ბატონ დავით, რომ არ ვისაუბროთ ყველა პრობლემაზე, რა თქმა უნდა, ვინაიდან ამ საშუალებას ჩვენ დრო არ მოგვცემს. ამ 41 პრობლემიდან რომელია ნომერ პირველი პრობლემა? ყველაზე მწვავე პრობლემები დედაქალაქში, ეს არის სამართლიანობასთან დაკავშირებული საკითხები, იგივე სოციალური შემწეობების კუთხით. ყველაზე მწვავე პრობლემები დედაქალაქში, ეს არის მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურული პრობლემები. ყველაზე მწვავე პრობლემა დედაქალაქში არის ტრანსპორტთან და გადაადგილებასთან და საცობებთან დაკავშირებული საკითხები. ყველაზე მწვავე პრობლემა დედაქალაქში არის უბინავოებთან და უსახლკაროებთან და თავშესაფრის არ მქონე ადამიანებთან დაკავშირებული საკითხები და პრობლემები. საკითხების ჩამონათვალი, როგორც გითხარით, საკმაოდ ვრცელია. ეს ყველაფერი მოვა დრო და ჩემს მიერ იქნება გამოქვეყნებული და მე ვგეგმავ, რომ ყოველკვირეულად მინიმუმ, ასე ვთქვათ, თითო ორ პრობლემაზე
წარმოვაჩინო ჩემი ხედვა და რეალურად აუხსნა ძალიან მარტივ ენაზე თბილისელებს რის გაკეთებას ვაპირებ და გამოდი. ამას გულისხმობდი სწორედ, როდესაც ვამბობდი, რომ აქედან გამომდინარე თქვენ შეეცდებით, რომ საბოლოოდ მოსახლეობამ ხმა მისცეს დავით ნარმანიას და არა უბრალოდ ქართული ოცნების წარმომადგენელს. ბატონო დავით, მე ამ შემთხვევაში წარმოვადგენდე იქნება ქართულ ოცნებას, აქ არ იქნება მხოლოდ მერის არჩევნები, იცი თქვენ რომ მერის არჩევნებთან ერთად საგრებულოს არჩევნები ტარდება, საგრებულო იქნება პოლიტიკური ჯგუფი და პოლიტიკური გუნდი, რომელიც იქნება დედაქალაქში პოლიტიკის გამსაზრველი, ხოლო მერია, როგორც ასე თქვა, აღმასრულებელი იქნება ვალდებული აღასრულოს ეს ყველაფერი და მოქმედი კანონმდებლობი და ჩვენს მიერ შემოთავაზებული ახალი თვითმმართველობის კოდექსითაც თბილისში მერი, როგორც აღმასრულებელი შტოს ხელმძღვანელი, უნდა იყოს არჩევითი, ამიტომ ხალხმა რეალურად უნდა დაინახოს კავშირი ერთი მხრივ პოლიტიკურ გუნდსა და მეორე მხრივ სამეურნეო საქმით დაკავებულ ადამიან შორის და ერთიან ძალას უნდა მისცეს მან ხმა. ბატონ დავით, უმცირესობამ გააკეთა სულ ცოტა ხნის წინ კომენტარი მერობის კანდიდატად თქვენი დასახელების შესახებ. მეც არ მომისმენია ეს კომენტარები და მოდით ერთად მოვისმინოთ, რას ამბობენ ისინი. მეგობრებო, ძალიან გაუჭირდება გამარჯვების შემთხვევაში გააგრძელოს ის ძალიან სწრაფი აღშენებულობა, რომელსაც გიგი უგულავა ახორციელებს დღეს, რაც ერთი რაც მან თავი დაგვამახსოვრა, რომ ერთ წელს განმავლობაში იყო ის, რომ გააჩერა ძირეული ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც არის თბილისის შემოვლით რკინიგზა, რომელიც სასიცოცხლო დაუცველებელი იყო თბილისის მოსახლეობისთვის. ამიტომ არ ამგონია, რომ მისი მერობა ხელი შეუწყოს ქვეყნის ქალაქის, დედაქალაქის განვითარებას. პოლიტიკური გამოცდილების არ მქონე და ასე ვთქვათ, წონის არ მქონე პირების დასა ხელება კანდიდატებად, ასევე მიუთითებს იმას, რომ არადემოკრატიული პროცესები მიმდინარეობს დღევანდელ მართველ გუნდში და ბარემ ზაქარია ქუცნაშვილი დაესახელებინათ. რა პასუხი გექნებათ თქვენ ამ კომენტარზე, ბატონ დავით? პირველ რიგში ძალიან უცნაურია ის ადამიანები, რომლებმაც პოლიტიკური წონა დაკარგეს, ამბობენ იმაზე, რომ მე ან იმ ძალას, რომელსაც მე წარმოვადგენ, პოლიტიკური წონა არა აქვს. მათ ეს დაკარგეს იმის გამო, რომ დაკარგეს ამომრჩეველთან და ხალხთან კონტაქტი და მიეჯაჭვნენ სავარძლებს და ასე ვთქვათ, ხალხს დაუწყეს ზემოდან ყურება. მე ეს არასდროს გამიკეთებია და ბოლო ერთი წლის განმავლობაში მე ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდი, ძალიან ბევრ სოფელში ვიყავი, სოფელ სწავლობდი ყველა პრობლემებს, რომლებიც საქართველოს რეგიონებს აწუხებდა და ანალოგიურად გავაგრძელებ თბილისში, უბან-უბან მოვივლი და რეალურად ხალხთან ერთად ვიქნებ, იმ ადამიანებთან ერთად, რომლებსაც რეალურად ძალიან უჭირთ. მეორე მხრივ, როცა საუბარია თბილისის შემოვლით რკინიგზაზე, ელემენტარული რამ უნდა იცოდნენ მან, რომ ეს ინფრასტრუქტურული პროექტი ჩვენი სამინისტროს ქვემდებარე არ იყო და არც ყოფილა, ამიტომ ძალიან მარტივად გაიყიდნენ ისინი. ნებისმიერ შემთხვევაში მე მათ ურჩევდი, რომ ჯერ დაუკვირდნენ, ვის რა გამოცდილება აქვს, ვის რა გაუკეთებია და როგორ გაუკეთებია და მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთონ კომენტარი. ბატონ დავით, ისევ რომ გავაგრძელოთ საუბარი გიგი უგულავასთან თქვენ შესაძლო კონკურენციაზე, თქვენ იცით, რომ ის სასამართლო პროცესებს ესწრება და გამოძიების ქვეშ არის მისი საქმე. აქედან გამომდინარე, რამდენად კონკურენტული იქნება ამ შემთხვევაში, თუ ის მართლაც დასახელდა კანდიდატად, თქვენი პაექრობა? მე ვფიქრობ, რომ მე და გიგი უგულავა სხვადასხვა წონითი კატეგორიები ვართ. ვინ რა წონითი კატეგორია ვარ, ეს ამომრჩეველმა უნდა განსაზღვროს, შეაფასოს და მისცეს ხმა 2014 წელს. რაც შეეხება მის სასამართლოსთან დაკავშირებულ საკითხებს, ეს გამოძიების თემაა და მე ამ საკითხებთან დაკავშირებით არ ვაპირებ კომენტარის გაკეთებას. სხვადასხვა მომავალი გვიჩვენებს, ჯერ ცოტა ადრეა არჩევნებთან დაკავშირებით, მე ჯერ აქტიურად ვაპირებ, რომ ამ სამინისტროში გავაგრძელო მუშაობა, იმიტომ რომ ახლა ვამთავრებთ 2014-17 წლების სამოქმედო სტრატეგიას და ასე ვთქვათ, ჩემი უშუალო ხელმძღვანელობით მომზადდა ეს დოკუმენტი, წელი გვაქვს დასასრულებელი და ძალიან ბევრი პროექტი ბოლომდე გვაქვს მისაყვანი და ასე შემდეგ. და როცა საარჩევნო მარათონი დაიწყება და არჩევნების კანონმდებლობა მოგცემს მწვანე შუქს ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ ამის შემდეგ დავიწყებთ უფრო მეტ აქტიურობას. ბატონ დავით, ჩვენ დღეს წესით უნდა გვესაუბრა ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმაზე. ჩვენ ჯერ კიდევ გუშინ დაგპატიჟეთ თქვენ სტუმრად და ახლა უცებ გახდა ცნობილი, რომ თქვენ მერობის კანდიდატი ხართ, ამიტომ ჩვენი საუბარი სულ სხვა მიმართულებით წავიდა. ამიტომ მე მხოლოდ ერთი შეკითხვით შემოვიფარგლები. რას ემსახურება ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა? რატომ არის ის ასეთი აუცილებელი? მოკლედ რომ შეგვიჯამოთ. მე სიმართლე გითხრათ, გული მწყდება, რომ თვითმმართველობის რეფორმა, რომელზეც ძალიან დიდი ხანია ვმუშაობთ, ჩემმა ასე ვთქვათ, მერობის
კანდიდატად დასახელებამ დაჭრილა და მხოლოდ ერთი შეკითხვა შემოგვჭა თვითმართველობის რეფორმის, თუმცა ამისთვის ძალიან ბევრი დრო გვექნება და ვიმედოვნებთ, რომ თქვენც ჩვენ გვერდით იქნებით ამ რეფორმის განხორციელების პროცესში, იმიტომ რომ ძალიან საშური და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. რეალურად მთელი 20 წლის განმავლობაში მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებები ხორციელდებოდა თვითმართველობის სისტემაში და რეალური თვითმართველობა და დეცენტრალიზაცია ქვეყანაში ვერ მივიღეთ. ამიტომ ჩვენი მოდელი ითვალისწინებს იმას, რომ ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივი ამომრჩეველი უფრო მეტად დაუახლოვდეს ერთმანეთს. ყველა მნიშვნელოვანი ადგილობრივი საკითხები იქვე ადგილზე გადაწყდეს და არ ამოვიდეს გადასაწყვეტა ცენტრალური ხელისუფლების დონეზე. გარდა ამისა, ეს ითვალისწინებს ქალაქების ხალხი გამოყოფას როგორც ადგილობრივ თვითმართველობებად, ხოლო სოფლების ერთიანობა წარმოადგენს იქნება თვითმართველ თემს. ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიის თვალსაზრისით, რომ ქალაქებში მერები ისევე როგორც თემებში გამგებლები იქნება პირდაპირი წესით არჩეული ადამიანები და ავირჩევთ არამხოლოდ იქ საკრებულოებს, არამედ აღმასრულებელი შტოს ხელმძღვანელებიც იქნება არჩევითი, ისევე როგორც ეს დედაქალაქში იყო მხოლოდ და მხოლოდ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რეალურად სამხარეო დონეზე გარკვეული ფუნქციები დაემატება ადმინისტრაციულ ერთეულებში სახელმწიფო რწმუნებულებს. სამხარეო საბჭო იქნება, რომელიც მხარის ძირითად პრიორიტეტებს განსაზღვრავს და ცენტრალური ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ ცენტრალური მნიშვნელობის, ანუ საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხების გამკარგავი. მაგალითად, რომ ვთქვათ, რომელიმე რეგიონში, რომელიმე სოფელში მაგალითად თუ გზა არის შესაკეთებელი, ამაში რა თქმა უნდა აღარ ჩაერევა ცენტრალური ხელისუფლება და უკვე ადგილობრივად მოგვარდება. იგივე სოფლის გზა, იგივე ნარჩენების გატანის საკითხები, სოფლებში წყალმომარაგების საკითხები, ეს ის თემატიკაა, რომელიც ადგილზე უნდა გადაწყდეს, იმიტომ რომ დღეს მკაცრად ცენტრალიზებული სისტემის მეშვეობით საკმაოდ დიდი ხანი ჭირდება ესეთი პრობლემები ჯერ ჩვენამდე მოტანას და მერე ამ ყველაფრის ასე ვთქვათ მოგვარებას და მოწესრიგებას და ზოგიერთ შემთხვევაში ეს თეობითაც გრძელდება. ამიტომ როცა თვითმართველობები იქნებიან ძლიერები, როცა მათ კანონით კაფიოდ ექნებათ ეს ფუნქციები განსაზღვრული და როცა ამ ფუნქციების შესასრულებლად საჭირო ბიუჯეტი, ანუ ფინანსები მათ ექნებათ ადგილზე, გაცილებით უფრო ეფექტიანი იქნება ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობა, გაცილებით უფრო დემოკრატიული იქნება ჩვენი სისტემა, იმიტომ რომ ხალხი უშუალოდ მიიღებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობას, უფრო სწრაფად მოგვარდება პრობლემები. ბატონო, უფრო სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებებს და უფრო სწრაფად მოგვარდება პრობლემები შესაბამისად. უფრო სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებას და მოაგვარებს კიდეც, იმიტომ რომ მას ამის უფლებამოსილებაც ექნება და შესაბამისი ფინანსებიც ადგილზე ექნება, რომ მოაგვაროს ეს პრობლემები. დიდი მადლობა ბატონო დავით, ჩვენ მომავალში კიდევ გვექნება საშუალება, რომ ვისაუბროთ უფრო დეტალურად ამ რეფორმაზე, რაც დღეს გქონდა დაგეგმილი, მაგრამ სამწუხაროდ დროის გამო აღარ გამოდის. დიდი მადლობა, დავით ნარმანია პასუხობდა კურიერის შეკითხვებს. ჩვენ კი რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ